ნათია მიცის? გასტაპარაკო. ეხლა ასამში დათვითნებული ნათიას ეკამბავი რა იყო. აი მაგანას ხედა. შენი. დაიბარ. არც ისია საქმე შენ რო გქონია, იქნებ უკეთესიცა, უფრო კარგი ბიჭინა ხო შენი შესაფერისი და ოჯახის შესაფერისი. მოიცა რას ნიშნავს შესაფერისი? ხო შეგიძლია რომ დღეს მაინც არ მომიშალო ნერვები. ეხლა არც და ვიმშობ ცოტა ხანი ვისვენებ. კვლავ ორი თვე. ხო ჩვენთან სამსახურში ვაკანსიებია და გამოგვიარე. მართლა? ხო, აუცილებლად მოდით, ამ ფართოვდებით, დიდი პროექტები გვაქვს. მომისმინე ერთი წამით კიდე ერთხელ დამირეკავ და გადაგამტრევ ძვლებში ბოზიშვილი. რაზულებში გადამანდრო და დავრეკავ პატრონს. რა გაყვიდე? ხალი გამიშვი. აფერისტო ნაპოზა. აბეჯო, ხალი გამი. ხო? დავრჩე ნინია ოსვა. რა. ისეთი კაი მანქანა ჩამოვიდა თურმე რომ ეგრევე იშოვა კლიენტი. გადასარევი ამბავია. იმაზე უკეთესი ჩამოვიდა, ვიდრე ელოდებოდა და უკეთეს ფაშიც გაყიდა. რა კარგია, გამეხარდა. აი ყოჩაღისიძე ყავს. რა ვიცი, ხო. ცოტა ზარმაცი კი არის, მაგრამ რამეს თუ მოკიდა, ხელი ხუთიანზე გამოდის. დღეს მთელი დღე გადაგვეკიდა. რა გინდათ, მითხარით საჩუქარი უნდა გიყიდათო. მე ცალკე, ლიზიკოს ცალკე, მაკას ცალკე. აი რა მე რა მინდა. ეგენი იყვნენ კარგად. აბა რა? ნანდა რა ხდება გიორგაძეებში? არ მკითხო ლეილა. სულ ყველა ვინერვიული. რატომ? გახსოვს რუსიკოს ნათესავი. ხო. ჩემი შემცვლელი რომ ეგონა. რა იყო არი ვარ კა? არა, სალონისთვის შემოუყვანო. აი რას მოვიდა. აბა მე კიდე მოვიკალე თავი ნერვიულობით. ესე იცი შენ წინასწარ ნერვიულობა. შენი გამშვებია ის კალბატონი. ვიღაცა ელენეში თუ გაგცვალა სულელი ყოფილა. მე რა ვიცი, დღეს ხო იც ყველას ახალგაზრდა უნდა. მოიცა რა, დღევანდელ ახალგაზრდებს გრამი ტვინი არ აქვთ თავში. რას აპირებ დღეს? რაზე? ამირანის დაბადების დღეზე. ხო. საღამოთი გავალაბოთ სასაფლაოს. აი სადელს მოვჩებინა. დღეს ვისვენებ. ამ დღეს ყოველთვის მათავის სუფლებს რუსუდანი. კარგია მაგნეს თუ ხდება. რას გადაეკიდე? არაჩვეულებრივი ადამიანია. აი მე ნანა დღემდე ვერ ხვდები როგორ მოიკლა ამირანმა თავი. ესეთი ცოლშვილის პატრონი, არ ვიცი. მოდი ერთი სადილი გამისინჯე. რა თქოს ხოლმე ორიო. აღარ შემიძლია მშობლად. ავედი მე მოკლედ და ვნახავ. წამეთ წაგიყვან. კაი. ესე კი მინდოდა და შენთვის რაღაცის თხოვნა. აბა? გუშრა შენი ნაცნობი შეხვდა. ხო, ირინა. ხო, ირინა. სამსახურზე რა გითხრა რაღაც. მანდ ჩემთვის გამოიწოდოს რაღაც. იმ დროს ფიქრობდი ძალიან მინდა მუშაობის დაწყება. რაღაც მარტივი ხო ხვდები ხართული მე. არანაირი პრობლემა არ არის, ვეტყვი მე ირინას. თან მე რიდება მე არც მიცნობ.
აი, სამაგერად მე მიცნობ, საერთოდ არ არის პრობლემა. თუ რამე ვარიანტია, ვეტყვი და რეკომენდაციასაც გაგიწევ. აი მე რა საქმეს გამიგეთებ, შენ ხო არ იცი. აი რა, მე და ირინა ძალიან ახლოს ვიყავი და საერთოდ არ ტეხავს. და შენ მაგაზე არ იფიქრ. კაი, მაშ დაურეკავ, ხო? დაურეკავ და ეგრევე დაგირეკავ. კაი, მაშ დღეს ვნახავ. არა, დღეს კესო მამამისთან მიდის და იქ რჩება. კაი, მოკლედ ველოდები შენ ზარს. კაი. რა ხდება იმ ტაქსისთან? ავიცი არაფერი დავაყარეკებით და მოგვარდებით. ძალიან კაი. კაი, გავიგებ მე თქვენ ამბებს. სწავლე ხარ ამაზე გყავს მე სამახავრიდან. ვიო, ამაში რა? სანამ ეს ამბები არ შეცნობებაო, მანქანა არ გაიყვანეს ურარაჟიდან. კაი, არ გამყავს. ამაში. იგარი მერაბას გაუმარჯოს. რატომ გაუმარჯოს? რა? მაშინ. რა მუშაობ? შენა, ბახა რატო არ მოვიდა? მაგას რაღაც საქმეები გამოუსწა და მოისადე რა, არ აინტერესებს როგორ რა გავაკეთე, ჩემი ხელობა არ უნდა გაძონცა, რომ თვალდახუჭული მენდობიო. თავარი ხო ცხოვრებაში რა არის? იმიჯი. იმიჯი? აი იმიჯი თუ არა გაქვს კარგი? არა, კაცი შვილი არ მოგეკარება. აი ხლა მითხარი, როგორია? არა, აი მითხარი, აი შეხედე შეაფასე რა ძბურა. არა, საკაიფოა, ხო, ნახდათ არაფერი აღარ ეთყობა, ვაფშე. აბა რა, ბიჭო, ეს რა არის? მე იმისთანა რამეები მიკეთებია, იმისთანა მანქანები მიკეთებია, აი ესა იმათთან ვაფშე არაფერი არ არის რა. ხო და აი ამის მერე მეწოდინება ვისა უნდა მივიყვანო მანქანა. შენ მერაბ. ხო. ეხლა კლიენტმა რომ მოითხოვოს. თუ ხელოსანს ვანახოთ მანქანაო, ეგ როგორ იქნება ეგ ამბავი? აი თუ რომელიმე ხელოსანი იტყვის რომ ეს ჟანგიანი იყო, აი თუ გინდა თავი მომაჭერი რა. ჯიგარი ხარ მერაბ. მოკლედ თანხაზე თვითონ ბახა დაგიკავშირე. კარგი რა, რაზეა ლაპარაკი თო. აი, მაშინ წავიყვანე მანქანას. წაიყვანე, ხო, მოიცადე გასაღებს გამოვიდი. არა და ისე ავიჩენე ამ სფეროს შეცვლას ზუსტად ვიცი რომ მაგრამ იცი რას ვფიქრობ? გონი რეალურად ძალიან მოგიხდება. რასაც არ მომიმატებს? აი, რამაგაზე ჯერაფია. შენ აი შენ რომ შემოვიდეთ მანიში. აი, ახლა მე შევიღებე თავი შინდისფრად. მაღაზიის გამყიდველი გადამეკიდა, მოგიხდებოდა და დაუჯერე. უტვინო რო არ. და სახლში შეიღებე? ხო, ჩემი სახლში. თავი ხო და აღდგომის კვერცხებით. მამისთვის არსებობს სალონი. ნუ არა, ყოველს მამის საშუალება. აი, რასაც რო გადაიბუგავენ, მე რეალით მოდიან ვიშველეთო. ეს შეურიოთ. არ იქნება ცუდი. გამარჯობა. ანი, გამარჯობა. როგორ ახარ? გამარჯობა. შენ ამას გადახდა. მე წავიკითხე, მაგრამ მაჩვენ. შენ რა გჭირს? არაფერი, ბევრი საქმე მქონდა და დავიღალე. მე თუ დაიღალე, უნდა დაისვენო, რა? ხო, მაგრამ რაღაც საქმე არის და ვერ გადავდებ ხარისთვის. არა, სერიოზულად გეუბნები, უნდა დაისვენო, ხო, გჭირდება ენერგია. მივალ სახლში და დავიძინე. მეცე. შენთვის რაღაც მაქვს, გამართვი. რა არის ეს? საქველმოქმედო კონცერტის ბილეთებია. მე ვერ ვახერხებ წასვლას და შენ წათი. და მე წაიყვანე. დიდი მადლობა. არაფერს. თუ მოვახერხე, აუცილებლად წავალ მართლა. იცი რა, დედაჩემს დავპატიჟებ და გავუხარდებ. ძალიან კარგი შემნება. შენ მართლა ვერ მითხრა? არა, ვერ ვახერხებ, თორე შენთან ერთად წავიდოდი სიამოვნებით. კარგი.
მოკეთ მადლობა და კარგი. გადახედავ ხო მაგას? არ უნდა გაიხედო შემოგვივლე. აპატიეთ რა. მარშრუტკა ჩამიდგა წინ და მოულოდნელად დავზადნა. ეხლა დაწნარდი შემოგვივლე პატრულში დავრეკავ დაზღვევა ხო გაქ? ხაიმე პატრული არა მეუღლეს დაურეკავ და მოვა ხო? ვისაც გინდა იმას დაურეკე, გენაცვალე ოღონ ეს პრობლემა გადამიწვიდე რა. აუ დაგარტყა. ხო დამარტყა რა ეხლა აი გოგოა რაუ. და ეს ზემოთ როგორ გათხრა? აი შიტოქზე რომ მოხდა. ხო პლასმასია და წაიღო რა იქეთ რა ზემოთ. ეგ არის რა. ხალი საჭესთან არ უნდა დასვა. თანასწორ მანქანაზე. არა მე არა გონია. ამას არაფერი ჭირს და. ამას არაფერი ხო. ხან ზემოთ გათხრა. მოვა ორ წუთში მოვა ხო? მართლა კარგი რა. არავინ არ მისმენდა, მე კიდე ამის სწავლაში დამათენდა გუშინ. ზეპირად ვიცი უკვე. ეცა ზეპირად თუ იცის, მაო რატო კითხულ? მოყევი. აი შენ რა გაგჭირს? მე მერეტი ტვინია მეხატა უკვე რა. მაგონია რომ ეს შენ ცხოვრებაში გამოგადგება? კი. მე ჩვენ რას გვებურღავ ტვინსწალი და გახდი წარმატებული მენეჯერი. აი ხო იცი რა ჩავაბარებთ მაინც რა გჭირს. ნახე ვინ მოდიან? აი ხა დაიწყო სამცარი და წესი. ხო. აშვებზე. привет. Привет. როგორ ხარ? კარგი ჩვენ? რავი, აი რატის ლექციაზე. აბა თვითონ არ სწავლობენ და რა ვქნა? დაი კიდე რა. ვერაფრით ვერ ხვდები რა თქმა უნდა მენეჯმენტს ამხელა ფილოსოფია რა. მე მგონი სპეციალურად არ თულებენ, ბევრი არ გახდეს მენეჯერია რა. უეჭველი მეტენი. მეც მეტანება მე მგონი ერთი საგანი. რა საგანი? ქართულის გრამატიკა. ხო ისე არაა მარტივი ეგ საგანი, მეც გამიჭირდა თავიდან. ხო რავი. ბიჭო. საღამოს სპანეს ხურება. ბიჭო ბაზარია. ო? ვინ ამწვანა? ჩვენი მეგობარია. მაშინ იცი რა მე გავუყარში და საღამოს პუნქტიც გვაქვს რა. ბაზარია. წავედი მე რა. სად მიდიხარ ბიჭო, მე ჩაგიბარებ გამოცდას? საღამოს მაო ყველას მე ჩაგაბარებინებ გამოცდას. დავე. გამო. ახლა მარშრუტკა ჩამიდგა და დავზადნა ვერ დავინახე და დავარტყი. ეს როგორ ვერ დაინახე? კაი, დამშვიდი. გამარჯობა. ყველაფერს გავაკეთებ. თქვენ მაგაზე არ ვერვიდე. მედია. ეთით. გამო, კარგად ხარ? არ უნდა დამეჯერებინა შენთვის და არ უნდა დამждარიყავი მარტო. დამშვიდი. თქვენ ნომერი მომწონს. 547 9900999
დღეს აღმოსო დაგერეგავ და ყველაფერი რაც გასაკეთებელი რა არის ხო? ნუ რა იქნება ახლა ეს? ფარი უნდა გამოიცვალოს ალბათ და ნუ შიტოკი თუ გაკეთება ხო არა და? ნუ ნახოთ, გაკეთება. გაუკეთებელი არაფერია. მოკლედ თქვენ დაზარალებული არ დარჩებით. აი, საღამო. აი, გენაცი, კარგად. ალო, მაგ, ველაპარაკე ირინას. ხო რა, უმარი არაო. რა არაო, აქვთ რაღაცეები. ხო და ხე გაფუჭებული ტელეფონი რო არ ვითამაშოთ, შენ შეაგროვე CV, საბუთები და ხვალანზე გმიდი. მე თვითონ გეტყვიან რა და როგორ. აუ, კი მითხა რაღაცები, მაგრამ ვერ დავიმახსოვრ. აუ, ეკა ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შენ მიდი და მე გამაგებინე რა სიზა. ხო, აბა რა სულზავ. მადლობა კიდევ ერთხელ. კაი, პაკა. Древний замок, великолепные пляжи, горы, покрытые нетронутым снегом. Ო, კეცად ხარ? სამსახურში რა შვები? რავი, არა. გოგო რომ ხვალ შემომიარე რა რაღაც მინდა გთხოვ. მომშვიდობა. კი, სივის გაკეთება მინდა. უი, მუშაობას იწყებ? არ ვიცი, ჯერ რომ ხვალ მოგიყვავე მოკლედ. კაი, შემოგივლი მაშინ მე. კაი, მიდი გელოდები. კარგად საყვარელი. მინდა იქით გავიდეთ. არა, ვიყავ თან თმარ დღესაც გავიდე. ძალიან. ვიკა ვინ მიყავს ჩაწერილი? არა. მაშინ მე არის მიხედე, მანამდე ჩვენ დავილაპარაკე. კარგი. რა მოხდა რა? გოშინაც მინდა და მეთქვა, მაგრამ ვეღარ გითხრა. გისმენ. მოკლედ გადავწყვიტე, რომ კოკასთან წავიდე სასწავლებლად. მართლა? ხო, არ მინდა გჩაბარება იქ ვერ ჩავნია. ძალიან კარგი, მაგრამ ჩაკას ვალაპარაკე უკვე. ხო იცი რა გასაპირებს წასვლას. ხო და ჯიარში გვინდა მომზადება. ანუ სხვა მასწავლებლებს თავსანებებ? ხო, აბა, თან ძალიან მაგარი დასწავლებელი ყავს ჩაპეს, თან ცხოელია. ანუ მაგასთან გინდა მომზადება. ჩვენთან ვლიან სახლში. კარგი, მე არაფერი მაქვს საწინააღმდეგ. კაი, მაშინ ხოლმე დავიწყებ, ხო? კაი, როგორ ჩინგი. თავიდან ბაზარი არა, ცოტა აზემოსლო გჭირდება, მაგრამ მე შეიძლება რა, ცოტა დითემებზე ჩალიჩი. იგივე ბაზარია, პროსტა ცოტა მეტი მაყუთი დაგვრჩა. იგივე როგორ არის შეჩემ? ფული მინდა. აბა ეხა ეგეც თუ არ ვიჩალიჩე, ძმაო, როგორ გინდა დიდი ფული შოუ. აი, მოვიდა და ნახოთ რა. გაუმარჯოს. დაროვა, ბრატ. როგორ ხარ? ნიჩიო, თავად? არა მიშეს მინდა. ირაკლი არ არის? რაღაც საქმე გამოვიშთა და ვიღაც წამოვიდა რა. ეს არის? ხო, რა. კაი ვიძია. კი. საკაიფოა. აი სუფთა სალონი მაგრად გამისწორდა რა. ო, ასწორებს სუფთავი. ეგ არის რაც მინდოდა რა. შვენიერი თო. ო, აბა რა ძმაო, ჩვენ პატიოსანი ხალხი ვართ. ხო იცი, ნათქვამია, ცხოვრებაში მთავარი იმიჯიაო. მართალია. კაროჩე, მატორი მშვენიერ მდგომარეობაში აქვს რა. თუ გინდა ვინმეს ვანახოთ, არც მაგის პრობლემა არა. არა, ირაკლი გენდობას. თან კაი. მე ირაკლის ვენდობი და პროფილაქტიკები და რაღაცეები მე მგონი ზედმეტია რა. კი, და. თან იცი სადაც ცხოვრობთ ახლა, ამ ქცევები ჩვენ არ ვარ და როცა გინდა მოდი ძმაო, არ იქნება პრობლემა. ესე იგი მატანს. დავფიქრდებით. აი ამ მეილზე გადმომიგზავნე ანგარიშის ნომერი. ხო. თანხას ჩაგირიცხავთ და ამ დღეებში გავიდეთ გადაფორმებაზეც რა. კი ბატონო, დო. კაი ძმაო, აბა შენიც. კარგად იყავით. მადლობა. კარგად. კაი ხარ ძმაო.
თუ მწვანეზე გევლოს. კარგად. კარგად, ჩემი ძმა, კარგად. არ აღნიშნოთ? სამო. ობზან. გიორგი. აი, გიორგი ცაკარი შეგვიძლია გავაგრძელოთ საუბარი. დაბრძანი. დაგლაპარაკოთ. დროს ვიდგები. ბატონო ტარიო. ამდენიმე დღის წინ მოხდა ინციდენტი, მე მგონი ყველას უხერხულ მდგომარეობაში გვაგდებს. ჩვენც და თქვენც, ამიტომ მე მგონი ჯობს რომ მესამე ძალის ჩაურევოთ ჩვენ თვითონ შევთანხმდეთ, კარგი? არა, ეს შეთანხმებებს მაგრად ასრულებს რა. просто რამდენჯერ უნდა მიმეცა? აბა, დამტრეული მანქანით ხო არ ვივლინე. ბიჭო, 200 ლარი მჭირდებაო ხო მითხარ? გიორგი, მოდი არ მინდა იმაზე ლაპარაკი რა იყო და როგორ იყო. მოცემული სიტუაციიდან როგორ გამოვიდეთ იმაზე. არა, თქვას თვითონ რა და შენს მოусმინე რა. 200 ლარი მჭირდებაო ხო მითხარ? მერე? რამე არ ეყო იმ მანქანას ეგ ფული. პირველ დღეს რომ მოხვედი. ახლობელი ხელოსნები მყავსო 200 ლარი გამიკეთებონა ხო თქვენ? მერე კიდე 50 ლარი დაგიმატა ხო? კი, იყვნენ ახლობლები, მაგრამ ვერ გამიკეთეს, კარგად. და თავიდან იყო ის მანქანა გადასაკრასკია. მერე ჩემი ბრალია, იმათმა რომ მანქანა ვერ გაგიკეთეს? მოიცახრო. მე ვიდექი და შენ დამეტაკე, ხო? ხო და ვსიო შენი ბრალია რა. შიგა. გიორგი, არა, შეხედე რა, ეს კადრობ, შეხედე. მე კი არა შენებს კადრობ, ამ ხელა კაცი ხარ, არ გსვენია? ეხა მანქანის დატოვაზე კი არა. სიტყვიერ შეურაცხყოფაზეც გიჩივლებ შენ. შენ ხელი გაუშვა. აფრაში ხელი გაუშვა. აი მე ვიტყვი მაგას სადაც საჭიროა, ხო შეხედე შენ. ახმელიაზე ჯობდები რა ფესტივალზე ვიყავ. ახმელია მაგარად. აკა. ამაგით გავიდეთ რა. აია, ჯობს დეცია რა, აი ძალიან. გავჯობდი. ისე ვიშმობია? ბიჭო პიზდეცებს აძრობს ეს რა. აუ, სავულში, მოგზვის. აი, გავედი რა, მაგრამ სპასიბა. დავაი. იმენა ჰაიზენბერგი ხარ შეიძლება სპეციალი. ხო, გამორაჩემ.
ხო, ეგრე ჯობია. მე კეთილთან გავდივარ. რა ხდება? გოგო და შეიძლება სამსახური დავიწყო. აი, მართლა. მომიშავე. ასე შეჩანე. ჭამეს. არა, გოგო, ჯერ გადაწყვეტილი კი არ არის. უბრალოდ ეკა ხო იცი მის კლასი არის და. ხოდა მაგას შესწავლის რაღაც სამსახური და მაგათ ხო ბევრი ფული აქვს და ნუ არ ჭირდება. ვიფიქრებ ჩემთვის გამოჩნდეს თქო რამე. არა, დათაზავნარიულობ არ იცი რა ტიპია. კარგი მაკარა, რა უნდა თქვას დათო. რა ვიცი, მე რვებულობ მაინც. რა არიცი. შეიძლება ხა მაგ შანსის გაშვება ხელიდან. საერთოდ სხვა როცა მუშაობ. იცი რა ქენი. დაიწყე სამსახური, პირდაპირ ფაქტის წინაშე დააყენე და ვერაფერს ვერ გეტყვი საერთოდ. ბიბლიოთეკას დავარეკინე და მითხრა ხვალ მიდი და საბუთები მიიტანეო, მაგრამ ამ სვის გაკეთების აზრზე არ ვარ და ხოდა მეხმარება. რასვის, ამათ წუთში გავაკეთებ. თუნდაც ვიცი და არ არის პრობლემა. მაგრამ რა ჩავწერო აზეა, რომ არასდროს არ მიმუშავია წესერად, რაც ლიზიკო გავაჩინე იმის მერე სახში ვარ. ბავშვის გაჩენის მერე ყველა ეგრეა, ჩავწერთ რამეს, ხო მუშაობდი მანამდე. ხო, მაგრამ ის უთხრება, ყველაფერი იცვლა, როცა სიპის დაგეცა. ვე, მოხვედი? ხო. გამარჯობა, მაკაკენი. უფ, რა ვიცი, სასაფლაოზე შევჩი, მერე მამიდა შენს შეუარა და ხო, ვუთხარი უკვე. რა ვარო? არა, პექი ძალიან გაუხარდა. ძალიან მიხარია. უმეს და ეხა ხვდები რომ ის ზუსტად ის არის რაც მემინდოდა რა. ავანი დამიჯერე მართლა არიანებ რა. თან ძალიან მაგარი ტიპია. ოკეი, უსაყვარლესია. მის მინე ხოლ შენ თუ გინდა ცოტა ადრე მოდი ჩემთან. აუ, არა იცი რა, უკვე შავთანხმდი და ბარემ ერთად მოვალთ რა. კაი, როგორც გინდა. კაი, წავედი მე ვიმეცადინებ და ხოლ გნახავ, კარგი? კაი, მიდი კაცი, ბაკა. ვიჯო, გავიდან ეხავდა იასმია დახამება, მაგრამ მერე ნელ-ნელა ხომ მოვიხოდეთ რა დავით. ეხა ვიცით საქმის კეთება ძმაო, ხო და ნელ-ნელა უნდა წავიწიოთ წინ დავით რა ძმაო. ო, ეგრეა რა. ვიჯო, ძალიან დიდი მაყუთი იშავა ხალხმა. იმენა ვიცნობ ძმაო ტიპებს. ძმაო, აბა ესე დიდოთ და მანქანი დროდამდე ვიდილაოთ. ხო და რა ვქნათ ეხლა ძმაო, ფული როგორ ვიშოვოთ, ა? აი Τώρα και το παύρα. Εγώ βρίσκω εγώ, δεν όταν μαγαζί εγώ πικρή τα τσεμόλινα. Άκουσα, τι είπε σου έτσι. Ούντς μπακούτι უნდა დაითრი. Μένენ ენა ჩვენი ბაკუთით გაჩდება. მერე მაგალითად იქაც მო. ეხლა როგორ გითხრა ბინაჭადი თქო მაგრამ. რავი, თუ გინდა ეძებე რა ვიღაცა და ბაკუთით შემოდი. ბიჭო, ვინის ჩადება პასნი არა ადო. ძალიან ბევრი გაიშარა. ეგ მოხებს ემართებათ რა. ეხლა მე და ამას ისე გვაქვს თემა დახატული. რისკიც ნაკლებია. ვიჯო, დავით. ბინას დეებ შენო. ბიჭო, გირა, რავი, საქმეს თუ დაჭირდა ჩავდებ რა. შენ სახელზეა? აა. ლეილას სახელზეა, მაგრამ ნუ ლეილას მე მოვუღომარებ რა იტოპში. და საქმე რა? ნუ რა. აბა, იქა შემოგთავაზე? ავაი. მოდი ძმებო რა. თქვენ წამოწყებულ საქმეს გაუმართოს რა. სულ წარმატებები და წინსვლა რა. აი ხარ, შემოძრა. ამას მაო 1000-მა დედა მოწყონა და ნაჩათლახარმა რო იშო მაყუთი. თქვენაერ და ჩვენაერ აი ხარ, არ უნდა გქონდეს ბიჭო მაგის დედა ვარ. ბაზარი არა არის. აღვიმარდი. ავაი. იქა მომისმენებლად კრიტიკაი რაღაცას გიტყვი. თუ გინდა შენც ჩადება ით. და წილშიც შემოგიშვებთ. ხო. ხო რა. შემომიშვებ? რატომ არო? ბიჭო. რავი, ბაზარი არა. ერთი კაცი გაიჭი. აბა გაგვიმართ. დავაი ძმები. Как этот торговец ослами из маленького городка стал американским богачом. ესენი ნახე რა. სალი გახსოვს კლუბში რომ მოგაწევდი? კი, ძალიან მაგარი დღე იყო. რა იყო მაგარი გეძინა.
კაი, ღატა, ბოლოს დამეწინა, მანამ და მახსოვს ყველაფერი. ისე მაგრა გაგვიმართლა ხო თაკოს შობლებში. სულ მივლენობაში არიან, ხო? ისე ძალიან მიეწყო ეხლა. შენს უნდა მოწიო? ხო. მაგანიც კი არა ყველაზე მეც ეგეწევა არ იცოდი? არ მოწიო რა. Великолепные пляжи. I remember as просто ჩვენი ბიზნესი ამბავი ხო ამატება და ხოლმე აღვეგენიშ. ჩემი მაგუშა შენ просто აზიარა ხარ რა მაგარი ხმარი ყავს რა. აზიარა ხარ. რა წარმატება? შენ თავს ვიცავ ამე და ბახა დავჯექით და ყველაფერი ახურთიანზე დავაიასეთ. კაი. იმენა შენ თავს ვიცავ არ შემსრულებლები ვართ რა. ვიცი ამდე ფულს ვიშოვით ბუშ არ ვიცი შენ აზი არ იცი რა არ გააფრენ რო გაიგო რა მაგარი გეგმა გვაქვს ააფრენ რა. ჩემ მაგუშა. აი გეხოწები რა დაწაკი. ლიზიკოს თავს გეფიცები. ოსნაი ძალიან ბევრი ფული გვექნება და მე ხო სადაც პარიზში კი არა სადაც გინე გაგიშვებ რა. აი დაწაკი მინდა ახლა რა. ხო აი დავწვევი ხო. მინდა. აი ოსა მაგუშა. დოქში შენი გვერდზე დგომა დამჭირდება რა. როდის არ გიდგავარ? არა, ბაზარი დიდი მაგალითად ძალიან მაგარი ცხოვრობს. სუვერჩი მინდა ხარ, მაგრამ აი ეხლა მჭირდება შენი დახმარება. მაგარად. რაში? ბინალა ჩავდით რა. გაგიზდი ხო? არა, გოგო, რა გავგიჟდი, ხო გითხარი, არა ყველაფერი მაქვს, დოკაპეიკ მაქვს რა, დათვლილი რა, შენ პროსტა ადექი და ლეილას გავიასნე რა. ვიცი არა, მე რო უთხრა დაიწყებს მე რა ეს. რებს ბოდიალობ და დაწექი მაგრამ სანამ მინდა გააღვიძე რა. აუ, არ ვიცი, შენ აზი არა ხარ, რა, მაგარ პონჩი რა ვიცი რა. დაწექი ხა დაწექი და ხოლმე ვილაპარაკოთ. არ გჯერა, რა ჩემ. ჯერა როგორ არ მჯერა დაწექი რა. ვინ იყო ვინ დარიგა? რა ვიცი მე, ნათია ელაპარაკა. შენ რო გითხარი სხვა რა? არა, კახაი არ ყოფილა. რატო ხოლმე დაწონებული? აი მე იმიტომ რომ თქვა თუ უნდა და ნათიას დაურეკავდა პირდაპირ და მე არ მოთხოვდა. ისა შემდეგ შემოვიდესო რა. გოგო, იხლა გამოცდილება მივიღე, იხლა გამოცდილება რომ აი მართლა ისე ასეა თუ ისე ქეთი დიტოს ზედმეტის უფლებას არ მისცემს. გამოჩნდება. ანის უნდა ვასწავლო ველოსიპედის სტარება. ვა, საღო, რამ გადაგაწყვეტინე? ავი, ჩემს მასალები ვარ და იქ დამჭირდება. ეს ცანცარა ბავშვი ხო არა ვარ, არ ვამდგე და ეგრევე მოვისროლ ეს ფული რა. კარგი შენ ლეილას გაუიასნე და მოჩა რა. როგორც გამოჩნდა გიორგის მართლა მიუცია ის ფული, მე იმა კიდე მოსთხოვა, ამალად კიდევ მისცა, მაგრამ არ გაჩერდა. კიდე ითხოვდა. კაი, ინტრიგანი ტიპი ჩანს. ისინი მოდი ცირა. ყოველ მომიყვანე და მე